2016 წლის ჯიუდოს გრან-პრის თბილისში სპორტის ახალი სასახლე უმასპინძლებს. Სასახლე, რომელიც უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსთან შენდება, სამინისტროს და ჯიუდოს საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. Arena ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი თბილისში 2015-ის ფარგლებში დაჩქარებული ტემპებით შენდება. Სპორტის ახალ სასახლეში ორი დარბაზი მოიწყობა, სადაც ერთდროულად შესაძლებელი იქნება კალათბურთის და ხელბურთის ტურნირების მიღება. Ერთი დარბაზი 800, მეორე კი 3000 გულშემატკივარს დაიწყებს. Ჩვენი უპირველესი ამოცანაა, რომ ეს ობიექტი ჩაბარდეს 2015-ის ოლიმპიური ფესტივალისთვის. მომავალ წელს განვიხილავთ იმ შესაძლებლობას, რომ ჯიუდოს გრან-პრი 2016 ჩატარდეს ამ სპორტის სასახლეში. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო მოგვენახულებინა ის შენობა, რომელშიც ევროპული თამაშები გაიმართება. ფიქრობ, რომ ძალიან მალე დამთავრდება ეს პროექტი და არაჩვეულებრივი შეჯიბრი გაიმართება 2016 წელს. ასე რომ წარმატებებს უსურვებ ქართველებს.